საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამერიკაში ვიზიტის ფარგლებში საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ მხარეები ყველა საკითხზე შეთანხმდნენ, რაც ქვეყნის განვითარებას და დემოკრატიას სჭირდება. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით მან რესპუბლიკურ ინსტიტუტს თხოვნით მიმართა საქართველოში პოლიტიკური პარტიებისთვის დახმარება გაეგრძელებინა. უსუფაშვილის თქმით, ეს დახმარება პირველ რიგში ოპოზიციურ პარტიებს ესაჭიროება, რადგან ქვეყანას ძლიერი ოპოზიცია სჭირდება. შეხვედრაზე ქვეყნებს შორის ურთიერთობაზეც ისაუბრეს დავით უსუფაშვილი, აღნიშნავს, რომ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის წარმომადგენლები ქართული ოცნების სახით საიმედო დასაყრდენს ხედავენ და ეს ფაქტორი ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაუმჯობესებას ხელშეუწყობს. მე განსაკუთრებით ხოლმე ჩვენს მეგობრებს, რომ გააგრძელონ სერიოზული დახმარება საქართველოში პოლიტიკური პარტიების განვითარებისთვის, პირველ რიგში ოპოზიციური პარტიების განვითარებისთვის, იმიტომ რომ ქვეყანა სჭირდება არა მხოლოდ ძლიერი მმართველი კოალიცია, არამედ ძლიერი ოპოზიცია. გარდა ამ კონკრეტული საკითხისა, სხვადია შევეხეთ ქვეყნებს შორის ურთიერთობას და მე მოვისმინე სრულიად ცალსახა პოზიცია იმის თაობაზე, რომ ქართული კოალიცია ქართული ოცნების სახით ისინი ხედავენ საიმედო დასაყრდნენ პარტნიორს ქვეყანაში.